ახლა ამასინათ ერთი ბიოლოგი იყო და უცხოეთის და ლექციას ატარებს გურ ესე იგი ადამიანი წარმოშვე მაიმუნისგან და ერთ-ერთი არგუმენტი ისეთ რა არის უცნაური აი ნუ აქსიომა აქ წინას არ ღმერთი არ არსებობს მთელი არსებით მას ეს უნდა ეს და იქიდან გამომდინარე მერე ნუ ერთ-ერთი უმთავრესი არგუმენტი არის ის რომ მაიმუნები აკეთებენ იარაღს იარაღს სარჩო საბადებლის მოსაპოვებლად შიმპანზები ნადირობენ და ეხლა როგორ ეს შიმპანზები ვახ შიმპანზები ნადირობენ ისე ადამიანი ბიჭო კატების ნადირობენ ძაღლების ნადირობენ ჭიანჭველები ნადირობენ კრაზანები ნადირობენ და არ შეიძლება რომ შიმპანზები ნადიროს და იარაღით ნადირობენ ქვას ჩარტყავენ რაღაცა წვეტიანი ჯოხებით ნადირობენ კი ნადირობენ და აი ნახეთ უკვე შრომის იარაღს აკეთებს და სანადირო იარაღს აკეთებს და ესე იგი ეს ნიშნავს რომ ადამიანი მაიმუნისგან წარმოიშვა ყვავი აკეთებს იარაღს იარაღს აკეთებს ყვავი რაღაცის ამოღება რო უნდა იქი და მატლი არის სიღრმეში და ვერ წვდება და გვერდზე ტოტები ყრია იღებს ამ ტოტს ფორმას აძლევს რომ კარგად ჩაყოს ჩაარჭობს ამ მატლს ამოიღებს და მათს ჭამს ესე იგი ადამიანი ყვავისგან წარმოიშვა ჭიანჭველას იმისათვის რომ იკვებოს რაღაცა ტიპის მატლებს იღებს აპატიმერებენ ამ მატლებს მიყავთ ეს მატლები ესე თეთრი მატლები ფოთლზე სვავენ ეს მატლები ფოთლის წვენს იღებენ ჭამენ იბერებიან მე ეს მატლები მოყავთ თავიანთ ბუდეში და იმ გადამუშავებულ ნექტარს სვავენ და მათ უძახიან ჭიანჭველების ძროხებს ანუ ფერმერები არიან ჭიანჭველები. ესე იგი ადამიანი წარმოშვა ჭიანჭველისგან. შეგვიძლია დავთქვათ დასკვნა გავაკეთო. მაგალითად, კროხს ისე უყვარს თავის წიწილა, ქათამია რა ჩვეულებრივ, ქათამზე საცოდო, ქათამ რო დარბის, სოფელში ნაყოფები ხო ხარ. გინახეთ ქათამი როგორ დარბის. ჰა? გინახეთ ეგეც საცილო არსო, მაგრამ ხალისობ ქათამი რო კარბის გამწარებული, სასაცილოა ძალიან რა. ძალიან სასაცილო არსება. მაგრამ ეს სასაცილო არსება წიწილები რო ყავს, ქორს ებრძვის და შეიძლება ქორი დაამარცხოს და გააგდოს. ქორი, რომელსაც ყველა ინსტრუმენტი აქვს, ეს ქათამი მოახჩოს. იმიტომ რომ კლანჭები აქვს საშნელი ნისკარტი, ქათამს არც ნისკარტი აქვს და არც კლანჭები აქვს საბრძოლველი. მაგრამ ესეთი თავგანწირული დედა გესმით, რომ ქორი შეიძლება დაფრთხეს და გაიქცეს. აა ადამიანი ქათმისაგან არის წარმოშობილი, იმიტომ რომ ადამიანსაც უყვარს თავის შვილები. თან ზოგჯერ ნაკლებადაც კი, ვიდრე ქათამს თავის წიწილა. სულელური არგუმენტებით და ადამიანებს მე რა, აბა რა ახსნა აქ ამ ყველაფერს? როგორ არა აქ ახსნა, კაცო? ერთი ღმერთის შექმნილია. ჭიანჭველაც, კრაზანაც. ფუტკარი დამოავიწყდა, ფუტკარი მათემატიკოსია, იმიტომ რომ ფუტკარი მიხვდა, რომ აი ამ სივრცეში თაფლი რო ჩაასხას, მთლიანად ვერ ჩაასხავს. იმიტომ რომ თან ზოგი თაფლის შესანახად ჭირდება, ზოგი ფუტკრის რძის შესანახად ჭირდება, ზოგი ჭუპრებისთვის ჭირდება და ათასი რაღაცების ზოგი თაფლისთვის ჭირდება. და მთლიანად ვერ ჩაასხავს, თან მარტო თაფლის რო შეინახოს დაიღურება. უნდა გააკეთოს უჯრედები. აი ამ სივრცეში რა ფორმის უჯრედები უნდა გავაკეთო მე? რომ ყველას დიდი ტევადობა ქონდეს. ადამიანი შეიძლება მიხვდეს ახლა ნებისმიერი ადამიანი ისე და ესე ჩამოყვება რომ ვთქვათ დაიბარო სახლში ვთქვათ ადამიანი რომელმაც ხის კარადავნა გაგიკეთოს და ეუბნები რომ ძმაო იცი რა მინდა რომ ესე იგი მე ამ სივრცეში მაქსიმალური რაოდენობის ვთქვათ რაღაცა მასა უნდა დავტვიო ან პლასტელინი ან რაღაცა რა ბამბა რაღაცა რა ესეთი ნახევრად ამორფული და ოღონ მინდა რომ იყოს თან დაფასოებული რა მთლიანად ესე ვერ ჩავტენი ესე გადმოიყრება და მინდა რომ ეს დაფასოებული იყოს და გამიკეთე რა ბევრი სათავსო ადგება და ესე დაქსელავს ესე და გააკეთებს ეს ოთკუთხედებს ხო სწორია? სწორი იქნება? არ იქნება სწორი. იმიტომ რომ მან არის ის მათემატიკა. თუ გინდა რომ მაქსიმალური ფართობი კონდეს და მაქსიმალური ტევადობა. ოთკუთხედი კი არ უნდა გააკეთო ეს დაქსელილი.
არამედ 6 კუთხედები უნდა გააკეთო. 6 კუთხედები, 6 კუთხედი, 6 კუთხედი, ეს 6 კუთხედი ერთმანეთში ჩასვა და მაშინ ექნება მაქსიმალური ტევადობა. ის ხელოსანი რო ყოფილიყო მათემატიკოსი ამას მიხვდებოდა და უბრალო ხელოსანი ამას ვერ მიხვდა. ფუტკარი როგორ მიხვდა ამას? ფუტკარი აკეთებს 6 კუთხედებს. და მისი ტევადობა თაფლისა არის გაცილებით დიდი, ვიდრე 4 კუთხედები რო გააკეთებინა. როგორ მიხვდა ფუტკარი ამას? მათემატიკოსი, ესე იგი ადამიანი ფუტკრისაგან წარმოიშვა, იმიტომ რომ ადამიანსაც ლოგიკური აზროვნება გააჩნია. აი შეიძლება ეს სერიოზული მიდგომა არის. ხო, ან კიდე გენეტიკური კოდი და DNA-ის ისა და ინფორმაცია და რაღაც. ბიჭო, ყველგან ერთი ღმერთის ხელია.